პირველ ტურთან შედარებით უფრო მაღალია, არის რაღაც და მოგვიდა უკვე штаბში დამუშავდება. ამ დარგოებსაც მოგახსენებთ. ჯერჯერობით წყარი ვითარება, მიმდინარეობს, ნახოთ რა იქნება მომდენო საათებში. ვიცი ხმა ბორჯომის უკეთეს მომავალს, შვიდა წყნარ გარემოში განვითარებას ჩვენი ქალაქის. მეორე ტური აქ რაღაცა საფრთხეს და რაღაც სასწაული არ არის არნიშნავს. ჩოლონ შვიდ გარემოში მიმდინარეობს. ჯერობით მიმდინარეობს ნორმალურად აქტივობა. საღამოთი ნახოთ. სუსი არც ახლა არის ჩართული, არც პირველ ტურში არ იყო და არც ერთ არჩევნებზე ჩართული. ჩართული არიან ადამიანები, პარტიული აქტივისტები და ახლა თუ ვიღაცას ის ეჩვენება ძალოვნათან რაღაც სხვა წარმომადგენლად, არჩევნებს როგორც ისე დახასიათებს, როგორც წესი დრამატიზება პროცესების და მე კიდე არ ვარ მიდრეკილი დრამატიზებისადმი და გონია რომ ისე როგორც პირველ ტურში, ახლაც ყველაფერი მშვიდობიანად ჩაივლის. რაც შეეხება განცხადების საჩერების რაოდენობას ამ ეტაპისთვის, რაც საუკეთესო არჩევნო კომისიაში დაფიქსირდა, 10 რაოდენობა არის 9, აქედან ერთი განცხადების საჩივარი გათხოვილია უკან. დანარჩენ 8 განცხადების საჩივარს რაც შეეხება, ეხება იმ პროცედურულ დარღვევებს, რომელზეც დღის განმავლობაზე უკვე თქვენ მოგაწოდეთ ინფორმაცია. უბრალოდ განცხადების საჩივარების რაოდენობის ზრდა გამოიწვია იმან, რომ ერთი და იგივე დარღვევასთან დაკავშირებით სხვადასხვა უფლებამოსილმა სუბიექტმა დაწერა ერთი და იგივე შინაარსის განცხადების საჩივარი.